ათუმელები კვლავ საკუთარი ძალებით ცდილობენ თოვლისგან ტროტუარებისა და ავტომობილების სავალი ნაწილების გაწმენდას. თითოეულობიდან მეხუთე დღეს ეგრეთ წოდებულ ჭაობის დასახლებაში სავსეა სანაგვე ურნები და მასთან მისასვლელი გზები. პუშკინის ქუჩიდან ბაგრატიონის ქუჩამდე ცენტრალურით დამაკავშირებელი გზის უმეტეს ნაწილზე ქუჩების მოწესრიგება ჯერ კიდევ არ დაწყებულა. გზებზე არც ქვიშა და მარილი არის დაყრილი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, სპეცტექნიკა აქ ამდრომდე არ გამოჩენილა. მოსახლეობა გზების და ტროტუარების გაწმენდას ითხოვს. სამუშაოები მარტო ტრაქტორი გაარუნეს. გაწმენდით არ გაწმენდა. საერთოდ არ მოსულან 4 დღის განმავლობაში თქვენ თვითონ ხედავთ. ფაქტიურად არა ამოძრაობა, რა მანქანა ვერც მოა. არსად არ შეხვედრია მე ტექნიკა. ერთად ერთხელ დავინახე 3 დღის უკან ხელვაჩაურში კიდე ერთი გეიარი და სიო. მოსკოვიდან თაყაიშვილის ქუჩაზე, ჩაიკოს ქუჩამდე მანქანა ტრაქტორი არ გავლილა. საერთოდ. დაი ამ მონაკვეთში არა გავლილი და ამ მოსკოვის ქუჩაზე გაიარა. აი ეს ნაკვეთი გაიარა და ეს დატოვენ, აი კიდე. და ასე არ დატოვებული საბჭოს ქუჩაც და ტურგენევის ქუჩაც თავიდან ბოლომდე.